ვუშოვდი 75 წელი სამშობიაროში გეგიექსანი ვიყავი. ხო და კაი ავტორიტეტი მქონდა დახმარება. მომიხსნებ რა მქონდა მე საშუალება რაც უნდა მიეხსნებ ჩემ და აღარ უშვებ არ მყავს 56 ჩვიდმეტი წლის ქალი. ავადმყოფი მაღალია. ყველაფერი ხესკენ მიქია, ყველაფერი წივა. ქუთაისში 1000 წელიწადში ერთხელ და წივიდეს რა უნდა ქონა მე ზიასებო სახლი ყველაფერი სარემონტოა და კი რა მთავრობის შემხედვარ. ვარ 58 წლის, არ მაქვს არაფერი საახსენებო რიგი აქ საშუალება და მაქვს ვარ ავადმყოფი წნევიანი, კუჭი გასტრიტი მაქვს, ყველაფერი მტკივა მე. მქონდა პენსია წამართვიანი ვალდოს პენსია. მომიხსნენ და ახლა დახმარება მქონდა ის მომიხსნენ მეთქი და არაფერი მე არ მაქვს.